რატომ არ ინიშნებიან სამცხე ჯავახეთში ხელმძღვანელ თანამდებობებზე ადგილობრივები? გარკვეული სახის უნდობლობა არსებობს ჩვენი რაიონის მოსახლეობის მიმართ. როგორ აფასებენ ხელისუფლების გადაწყვეტილებას რეგიონში? ხელისუფლებას მე მინდა მადლობა მოუხადო იმ ბონიერებისთვის, რასაც ქვია ის, რომ დაინიშნონ უცხო კადრები. არაგონირული იქნებოდა, რომ რომელიმე ადგილობრივი კადრი მაგალითად გუბერნატორის თანამდებობაზე დაეშნეს? დარითი ხსნიანი ფაქტს, რომ საპასუხისმგებლო თანამდებობებზე ვერ მოხვდა ვერც ერთი ადგილობრივი. შპიონიზმი კარგად განვითარებული სქემა. კადრები თბილისიდან ტრადიცია. უფრო ტრადიციას წარმოს. თუ ახალი ხელისუფლების ტენდენცია. ეს ტრადიცია არ არის, ეს სტრატეგია. რას უკავშირებენ სამხარეო მთავარი სამმართველოს ახალ დანიშნული უფროსის პატივისცოლთან რომანის გახმაურებას? ეს არის კიდევ ერთი პიროვნული ჩაძირვის აგორებული ტალღა. რას ადარებენ ადგილობრივ თვითმმართველობაში წესწირების გარეშე საჯარო მოხელეთა შერჩევას? პოდიუმზე გავლას უფრო გავსვით. და რატომ დაიმსახურა კრიტიკა აღნიშნული საკონკურსო კომისიის შემადგენლობამ? უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი. მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამინა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ რეგიონში განხორციელებულ საკადრო ცვლილებებზე ვისაუბრებთ. სამხარეო მთავარი სამმართველო, საოლქო პროკურატურა და გუბერნია, კადრები თბილისიდან. ტრადიცია თუ ახალი ხელისუფლების ტენდენცია? რატომ არ ინიშნებიან ხელმძღვანელ თანამდებობებზე ადგილობრივი კადრები? კვალიფიციური პერსონალის ნაკლებობა თუ ნაკლები ნდობა ადგილობრივების მიმართ? ამ თემაზე სასაუბროდ დღეს ჩვენ მოვიწვიეთ ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი ვაჟა ჩიტაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან, ასევე ბატონი ვაჟა გახლდათ, საოლქო პროკურატურაში პროკურორი წლების განმავლობაში და არასამთავრობო ორგანიზაცია ერთულოვნება სამართლიანობის კენ ხელმძღვანელი ქეთევან ხმალაძე. მოგესალმებით, დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის და მანამდე სანამ თქვენთან პირველი კითხვით გადმოვიდოდე, მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ჩვენ დღეს გვინდოდა გადაცემაში ამ თემაზე სასაუბროთ, მოგვეწვია კოალიციის, ანუ ხელისუფლების წარმომადგენლების, თუმცა ყველა მოწვეულმა სტუმარმა ბოლო წუთს უარი გითხრა გადაცემაში მონაწილეობაზე. პირველი კითხვა მექნება ორივე თქვენგანთან: საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ რეგიონში სამთავარ მაკონტროლებელ უწყ ებაში, სამხარეო ადმინისტრაციაში, რაიონულ სამართველოში და ასევე რეგიონულ სამართველოში უკაცრავად და ასევე პროკურატურაშიც დაინიშნენ თბილისიდან კადრები. არცერთი მათგანი არ არის ადგილობრივი კადრი. როგორ აფასებთ ამ ფაქტს? ბატონო ვაჟა, თქვენგან რომ დავიწყოთ. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენი გაზეთის კითხვებს, ყველას მიესალმები. ეს როცა ხელისუფლება იცვლება, ჩვეულებრივი ამბავია, როცა საკადრო ცვლილებებს თანახლავს ამ პროცესებს. და გასაკვირია, ყველაფერი არ არის, მაგრამ ჩვენი მოსახლეობის გარკვეული სახის უკმაყოფილება სიცოს ის ფაქტი, რომ ხელმძღვანელ თანამდებობებზე სამცხე-ჯავახეთში მთლიანად და ახალციხის რაიონშიც ინიშნებიან არა ადგილობრივი მაცხოვრებელი, არამედ სხვა რაიონის და რეგიონის მაცხოვრებელი. არც აქ არის არაფერი გასაკვირი. საქართველო ყველასია, ყველა ჩვენი მოქალაქის კუთვნილებაა და არაფერი გასაკვირი არ არის, თუ სხვა რაიონიდან და რეგიონიდან ჩამოსული ადამიანი იმუშავებს ამ თუ იმ თანამდებობაზე. მაგრამ არის ცუდი ის ტენდენცია, რომ საერთოდ ჩვენი რაიონის მაცხოვრებელი, ჩვენი რეგიონის მაცხოვრებელი, არათუ ახალციხის რაიონში, ცენტრალურ ხელისუფლებაშიც რიგით თანამდებობებზე არ მუშაობენ, არათუ მინისტრის სამინისტროებში, განყოფილებების, დეპარტამენტების უფროსის ან მოადგილის თანამდებობაზე არც არ მუშაობენ და არც სხვა რაიონის. რითი ხსნით ამათ, ბატონო ვაჟა? სამცხე-ჯავახეთის მიმართ, როგორც ასე ვთქვათ, ყოფილი პრემიერ-მინისტრის ვარომერაბიშვილის სამშობლოს მიმართ ხომ არ არის რაღაცა ერთგვარი? არა, გარკვეულწილად მე ამით ხსნი ვერ ვიტყვი, რომ არა კვალიფიციური კადრები არიან ახალციხის რაიონში ან სამცხე-ჯავახეთში. მე ვფიქრობ, რომ გარკვეული სახის უნდობლობა არსებობს ჩვენი რაიონის მოსახლეობის მიმართ, რომ თითქოს, რა ვიცი, მესხები ყოველთვის ერთგული ადამიანები იყვნენ ხელისუფლების და რატო გაჩნდა ალბათ ინფორმაცია ცენტრალური ხელისუფლება ვერ ფლობს ადგილებზე და აქედან გამომდინარე მოხდა ისე, რომ ჩვენი რაიონის არც ერთ წარმომადგენელი არც ერთ თანამდებობაზე არ ნიშნება. დიახ, თქვენ როგორ აფასებთ იმ ფაქტს, რომ სამხარეოს უფროსიც, ოლქის პროკურორიც და გუბერნატორიც არის თბილისიდან ჩამოსული კადრი და არც ერთი მათგანი არ არის ადგილობრივი? თან სამივე სტრუქტურა ფაქტობრივად რეგიონის მაკონტროლებელია. პირველოს ყოველ სამივე სალმები თქვენ სტუდიას მივესალმ, მოგილოცავთ. დიდი მადლობა. ესეთი კარგი გადაცემის დაფუძნებას. რაც შეეხება დასმულ კითხვას, მე მაინც ვთვლი, რომ ყველა ის მიზეზი, რაც საკადრო ცვლილებებიდან გამწვეულია და
ის კითხები, რაც ადამიანებს გაუჩნდათ, რომ რატომ მაინც ადამიანს თბილისის კადრები. Მე ბატონ ვაჟას დავეთანხმები ერთ რამში, რომ უნდობლობის ფონზე შეიქმნა ძირითადად, ანუ ძირითადი წერტილი მაინც მიდის უნდობლობასთან. Მე ამას არ ვიტყვი, რომ ხალხისგან გამომდინარე, იმიტომ რომ მესხები მართლაც და ყოველთვის ერთგული ადამიანები იყვნენ. დავეს ესხები დავით გურამიშვილს და მესხის სწავლით აქებული, ანუ აქ არის საფუძველი და ფუძე იმის, რომ არის ძალიან განვითარებული და ჩამოყალიბებული ხალხი. მაგრამ გამომდინარე პირველი წინა წლის 1 ოქტომბრის საარჩევნო კამპანიის შემდეგ მომხდარი მოვლენებისა ხელისუფლება დავიდა ჩემის აზრით იმ დასკვნამდე, რომ კადრები, რომლებიც იქნებოდა ერთგული, რომელიც იქნებოდა რეალური, რომელიც პირდაპირ უშუალო კონტაქტზე და ფაზაზე წავიდოდა ხელისუფლებასთან, სამისო კადრები ახალციხეს და მეთუმეტეს რეგიონს აღარ ყავდა. ანუ უკაცრავად თქვენ გულისხმობთ იმას, რომ საპარლამენტო არჩევნებში სამცხე-ჯავახეთში ქართულმა ოცნებამ მიიღო ხმების შედარებით კერდა ბევრად უფრო ნაკლები რაოდენობა, ვიდრე მაშინდელმა ხელისუფლებამ ნაციონალურმა მოძრაობამ. ანუ ამას გულისხმობთ, ეს გახდა ერთგვარად სიმართლე, რომ გითხრათ, მე იმ პროცენტულ რაოდენობას ახალციხეში და საერთოდ მესხე-ჯავახეთში არ ველოდებოდი. Ратмиერე ბაბატონ ვაჟას ნაციონალებს არ მეგონა რომ ამხელა პროცენტულობა ექნებოდა, თან ფაქტურად მეორე ადგილზე გავიდა ნაციონალური მოძრაობა. მე ვერავის მუშაობის შედეგს ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ნეიტრალიტეტი, ჩვენ ვერ მივემხრობით ვერც მთავრობას და ვერც სხვადასხვა, მაგრამ ეს არჩევნების ბრალი ნამდვილად არ არის. უბრალოდ მე ვამბობ წინა საარჩევნო ამ ოქტომბრის არა. კი, იქიდან გამომდინარე კადრები დიახ. მეც ქალბატონები დიახ. დანიშნული კადრები, რომლებიც დროებითი მოვალეობის შემსრულებლებად ითვლებოდნენ. იქ იყო ნაციონალებიც, როგორც მოხსენ მოგერსნებად, მე არცხელ გამკეთებია კომენტარი და ბატონ მალხაზ ჟუჟუნაძეს თანაც მქონდა ამის თაობაზე პირდაპირ ეთერში კითხვა, რომ კოჰაბიტირებულები ხომ არ ახართ? იყო იქ მე რიგი კითხვებისა, აქედან გამომდინარე ხელისუფლებას მე მინდა მადლობა მოუხადო იმ გონიერებისთვის, რასაც ქვია ის, რომ დაინიშნენ უცხო კადრები, ანუ გარიგებები ნაკლები იქნება და ხალხისთვის დათმობილი დრო და ყურადღება უფრო გაიზრდება და შესაბამისად გადაწყვეტილებას დავსწრებით ვეთანხმები ხელისუფლებას და მადლობას უხდი ამის. არაგონივრული იქნებოდა რომ რომელიმე ადგილობრივი კადრი მაგალითად გუბერნატორის თანამდებობაზე დაენიშნა? სახელდებოდა მაგალითად მალხაზ ჟუჟუნაძე, რევაზ მომლაძე, რევაზ მომლაძეც ჩვენი რეგიონის მკვიდრია. სახელდებოდა გია მეტრეველი, რომელსაც ესე ვთქვათ, რომელიც ადიგენის მუნიციპალიტეტიდანა. როგორ ფიქრობთ, რატომ არ შეჩერდა საბოლოო არჩევანი ადგილობრივ კადრზე, მაშინ როცა გუბერნატორს არჩევდნენ სამცხე-ჯავახეთისთვის, ბატონო ვაჟა? მგონი გავეცი ამ კითხოზე პასუხი, რომ ალკოჰოლის სახის უნდობლობა არსებობს. მაგრამ საერთოდ რო შეხედო გლობალურად ამ საკითხს, ვერ იტყვი, რომ არაკვალიფიციური კადრებია ახალციხეში, სამცხე-ჯავახეთში და ამიტომაც იძულებული შეიქმნა ხელისუფლება, რომ ცენტრალური სხვადასხვა რეგიონებიდან დაინიშნა ესა თუ ის კადრი. მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ სამცხე-ჯავახეთში მოხდა კადრების ასე ჩერჩება, სხვა რეგიონებში მივაკვირდები და ყველგან, თითქმის ყველგან თუ არ ვწდები, დანიშნული არიან ადგილობრივი კადრები და ადგილობრივი კადრების მუშაობა არანაირად ხელსაშეუსლელი და დღევანდელ პოლიტიკას, დღევანდელი ხელისუფლების სტრატეგიას და გაცილებით ჩემს აზრით მეტ ეფექტს მოიტანდა, ვიდრე შეიძლება მოიტანოს ეხლანდელმა საკადრო ცვლილება. დიახ, ქალბატონო ქეთევან, რადგან დობაზე საუბრობთ, აი მალხაზ ჟუჟუნაძე იყო შტაბის ხელმძღვანელი ქართული ოცნების და ვფიქრობ, რომ ცენტრალური ხელისუფლება უნდა ენდობოდეს ჟუჟუნაძეს. მე მიმაჩნია და მე ვფიქრობ, რომ რევაზ მომლაძეც ასევე მათი გუნდის წევრია. თუ დობაზე საუბრობთ, ეს ადამიანები აქტიურად სახელდებოდნენ გუბერნატორის პოსტზე. თქვენი აზრით, რატომ არ შეჩერდა მათზე საბოლოოდ არჩევა? გამომდინარე იქედან, რომ ბრჭყალებში ჩავსვავდა შპიონიზმი, კარგად განვითარებული სქემა და კარგად განვითარებულია მითუმეტეს აქ დასმენები, ჩატანა, კიდე ბრჭყალებს ვიხმარ, ჭორები, ანუ ცრუბრალდებები, რაც შეიძლება და რაც არ ყოფილა და ყოფილა ერთმანეთზე გადაბრალებამ გამოიწვია ის, რომ არც ერთ კანდიდატურასთან შეჯერება არ მოხდა ხელისუფლების მიერ გამომდინარე აი ამ მიზნიდან გამო, იმიტომ რომ
დღეს რომ ბატონ რევაზე ჩავიდო და იქ ქვეყნის დამაქცევარია, რაიონის დამაქცევარია, ეს არის ხვალ ბატონ ვაჟაზე ჩავიდო და პირობითაც საუბრობ. ამიტომ ხელისუფლებამ გონივრად შეხედა ამ ნაბიჯებს, იმიტომ რომ ჭორის დონეზე ბევრი რაღაცა მართლდებოდა შემდგომში. აქედან გამომდინარე დაიღალა ცენტრალური ხელისუფლება და გამოიწვია ის, რომ დაინიშნეს საერთოდ უცხო კადრები. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ბატონ ვაჟას ვერ დავეთანხმები, ნამდვილად კი არ ვუარყოფ, რომ ბევრი ნასწავლი კადრია და ძალიან კარგად განვითარებული საზოგადოებაა, მაგრამ ამ პოლიტიკა არის ეს და პოლიტიკის მხრივ ეს იყო სწორისუა. დიახ, სამცხე-ჯავახეთში აკაკი მაჭუტაძე, რომელიც ორშაბათს შეუდგა თავისი მოვალეობის შესრულებას, არის მინეთე გუბერნატორი. ამ ხნის განმავლობაში რეგიონში ყავდა მხოლოდ ორი ადგილობრივი კადრი, ეს გახლდათ ნუგზარ პარუნაშვილი და ასევე გახლდათ ივანე ციკლაური. პარუნაშვილმა რამდენიმე თვე მოასწრო, მე მგონი, ამ პოსტზე ყოფნა და დაახლოებით 1.5 წელი გახლდათ ივანე ციკლაურით. ბატონ ვაჟა, ეს არის ერთგვარი ტრადიციასავით დამკვიდრებული, თუ ეს არის რაღაც ახალი ხელისუფლების ასე ვთქვათ ტენდენცია, ანუ როგორც ჩანს, როგორც გამოცდილებიდან გამომდინარე, უფრო ტრადიციას გავს. მე ნამდვილად არ მინდა რაიმე ეჭვიშებიტანო დასახელებული პირების პროფესიონალიზმში, ისინი ახლა დანიშნულები არიან და წარმატება მინდა უსურვო, რამე თუ მათი წარმატება ქვეყნის წარმატება და გარკვეულწილად დადებითა დაისახება ჩვენი მოსახლეობის ცხოვრებაზე და ჩვენი რაიონის განვითარებაზე. მაგრამ როგორც ასეთი, სწორი შენიშვნა, რომ 10 გუბერნატორიდან თითქმის ტრადიციად იქცა, რომ ადგილობრივი მაცხოვრებლები უკანა პლანზე არის გადაწეული. და რატო ხდება ეს ახლა? ალბათ ისეთი მშვიდი წყნარი რეგიონია, მე დაწუნებული ვარ, ახლა სხვაგან რომ მოხდარიყო, აი თუნდაც ამეგრელოში დაენიშნათ არა ადგილობრივი მაცხოვრებელი, გარკვეულწილად არაერთი ადამიანი გამოთქვა პროცესს ამის გამო. მე ნამდვილად არ მინდა ესეთი კუთხური და სეპარატისტული შემოიფარგლო, მაგრამ მაინც ადამიანი, რომელიც ცხოვრობს აქ ადგილზე, იცნობს საზოგადოებას, მოსახლეობას, აქვს ურთიერთობები ყოველდღიური გაცილებით, თავის პრობლემებთან დაკავშირებით მივა თავის ადგილს გააცნობს, ამა თუ იმ ხელმძღვანელს გაცილებით მეტ ეფექტს მოიტანს, ვიდრე უცხო ადამიანთან ურთიერთობა მაინც უჭირთ მოსახლეობას და მეთუმეტეს მესხებს. და აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ ეს ტრადიცია, რომელიც ჯერ კიდე 1995 წლიდან დამკვიდრდა, გრძელდება და თქვენ ეს უფრო ტრადიციად მიგაჩნიათ, თუ ფიქრობთ, რომ სწორედ ამ დობის ამბავმა გამოიწვია და ეს არის ერთგვარი ტენდენცია ახალი ხელისუფლების? ეს გუბერნატორების მაგალითი გვიჩვენებს, რომ მინდა ბატონ ვაჟას პასუხი გავცეთ რამეზე, რომ როცა ჩვენ აღნიშნავთ, რომ უფრო მეტად მიტანს ხალხის ადგილს გულთან, რასაკეთებდნენ დანიშნულები, ვინც კი პოსტები დატოვა ახლა, ანუ წინამორბედები, თუნდაც გუბერნატორი, თუნდაც ანუ ფიქრობ ამბობ იმას, ადგილობრივი კადრები რასაკეთებდნენ ამაზე? ამჟამად ჩემთან დევს დაახლოებით 100-ზე მეტი განცხადება. ყველა არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი გლეხის, ჩვეულებრივი მოკვდავის მოტანილი, რომელიც გარკვეული ზოგი სახლი ენგრევა, ზოგი ბატონ ვაჟასთანაც მქონდა მე დახმარება, თხოვე რომ იქნებ პარლამენტამდე მიგვეტანა ჩვენ ეს სადკივარი, იმიტომ რომ ხალხი ფაქტურად უსახკაროდ ღიაცის ქვეშ დარჩა. არის რიგი პრობლემებისა, რომელიც ეკუთვნის რაღაც სასოფლო-სამეურნეო, ზოგი ეკუთვნის უკანონოდ გაფორმებულ მიწის ნაკვეთებს, ზოგი ფართების უკანონოდ დამტკიცებას და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე, მე მგონი, ხაზგასმით ჩანს ის, რომ უფუნქციო იყო და უკვე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ტრადიცია არ არის, ეს სტრატეგიაა და ეს არის სწორად გათვლილი პოლიტიკური სტრატეგია, რომელიც მე ვთვლი, რომ 100-დან 80% გაამართლებს აუცილებლად. დიახ, ის რომ აქამდე იყვნენ ადგილობრივები, როგორც ქალბატონი ქეთევანი ამბობს, რეალურად საქმის კეთების თვალსაზრისით მას მიაჩნია, რომ არაფერი იცვლებოდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ვაჟა, ის რომ არ ყავს ადგილობრივი კადრები და ყავს თბილისიდან ჩამოსული თუ საქართველოს რომელიმე კუთხიდან, საქმის კეთების თვალსაზრისით ეს რეალურად ცვლის რამეს და საით ცვლის, უკეთესობისკენ თუ არა სობისკენ? ამაზე შეიძლება ესეთი პასუხი გავცეთ, რომ ნამდვილად არ იქნებოდა რაღაც საგანგაშო და სასაფოდურო, ვთქვათ,
ადგილობრივი კადრის დანიშნვა, რომ ადამიანებმა ჩვეულებრივად ჩამოვიდნენ იცხოვრონ პირიქით მიესალმებით ჩვენ მაინც ეთნიკურად ხლათ არ არის ახალციხეები და ეგვეხნის ქართველები ნაკლები ცხოვრობენ, ვიდრე სხვა ეროვნების მოსახლეობა და მიესალმებით ჩამოვიდნენ იცხოვრონ ახალციხეში, მაგრამ ჩამოიყონ ოჯახი, ბავშვები სკოლაში მიიყონ და ჩვეულებრივად როგორც ახალციხელები ცხოვრობენ, მაგრამ წინამორბედი თანამდებობის პირები ყოველ შემთხვევაში მგზავსი ნაბიჯების გადადგმით არ იყვნენ ცნობილი და თუ ეს ახალი თანამდებობის პირები იგივე ჩამოვლენ და ფუნძდებიან, იცხოვრებენ ახალციხეში და გააგრძელებენ ჩვეულებრივ ცხოვრებას, მოსახლეობასაც ნაკლები პრეტენზია ექნება მათ მიმართ. ეხლა ჩვეულებრივად არასამუშაო დღეებში პარასკევის შემდეგ მათი წასულა რაიონიდან გასულა გარკვეულწილად შეაფერხებს ეფექტურ მუშაობას და აი ესაც ხელს შეუშლის მათ მთლიან თქვათ თავის ძალისხმების გამოვლინებას, რაც დადებითად შეიძლება აისახოს მოსახლეობის თქვათ კეთილდღეობაზე და ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რაიონის განვითარებაზე. ანუ თქვენ მაინც იმ აზრზე რჩებით, რომ როცა ადგილობრივი კადრი ხარ, შენი კუთხისთვის კიდევ უფრო მეტად მობილიზებული ხარ. კი, მუშაობ, ყოველთვის მუშაობ, ყოველ აი არასამუშაო საათებშიც ფაქტიურად მუშაობ. გადიხარ ქუჩაში, მოსახლეობას ხვდები ყოველდღიურ ცხოვრების დროს და იქ აგულწილად გარკვეულ წარმატებებსაც აღწევ. იქ ეხლა როცა სუბთა კაბინეტური კუთხით არის შენი მუშაობა შემოფარგული, რთულია. ნუ ბევრი მოქალაქე ვერ აღწევს იქამდე, რომ თავის ადგილარი გითხრას, ბევრს სხვენია ვერ მოდის, გარკვეული ბარიერები არსებობს და ასე შემდეგ და როცა უკვე გიცნობენ და ურთიერთობა აქვს ჩამოყალიბებული, მათ ისინი უფრო გახსნილად და ისე გულახდილად გესაუბრებია. ჩვენ სიუჟეტი უნდა ვნახოთ, მაგრამ მანამდე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ. გასაგებია, რომ დობა შესაძლოა ცენტრალურ ხელისუფლებას მეტი ჰქონდეს ცენტრიდან გამოგზავნილი ადამიანის მიმართ, მაგრამ აი ბატონმა ვაჟამ აღნიშნა, რომ ადგილობრივი კადრები, ანუ უკაცრავად ადგილობრივი მაცხოვრებლები ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ შედარებით ერიდებათ, არ იცნობენ და უშოთ მაგალითად გუბერნატორს, უფრო თქვათ ვერ არიან მასთან გახსნები, არ მის კაბინეტამდე ვერ ახსენ. თავად ადგილობრივებს თუ აქვთ ცენტრიდან დანიშნული პირების მიმართ თქვენი აზრით, მოსახლეობას თუ აქვს ნდობა ასეთი ადამიანების მიმართ? ანუ თქვენ გულისხმობთ ხალხი თუ ენდობა არა ადგილობრივ კადრს? საქმე ჯერ ამაზე მე პირადად ვერ ვიმსჯელებ, იმიტომ რომ აქ უკვე მე რასაც უყურებ, მესამე წელი დაიწყო არასამთავრობო სექტორს ვემსახურები რეგიონში. მე რასაც ვხედავ ერთმანეთის მიმართ აქვთ ხალხს ნდობა დაკარგული და აქედან გამომდინარე არ არის გამორიცხული რომ გამართლდეს, მაგრამ ჩვენ ამ წუთში ვდგავართ სასტორზე, ან კი ან არა. გამომდინარე ამის ამაზე მსჯელობა შეიძლება იქედან, როგორ წარმართავს თავად გუბერნატორი, როგორ კონტაქტში შევა ის ხალხთან, როგორ ურთიერთობებს. ის აცხადებს, რომ ძალიან კარგად იცნობს სამცხე ჯავახეთს. არ ამგონია რომ ამ პიროვნებამ თავისი ნათქვამი არ გამართლოს, იმიტომ რომ გამომდინარე იქედან, რომ სკამომანი იყვნენ შეპყრობილები ზიგი პირებისა, ვისაც სკამის ინტერესი ჰქონდა და არა საქმის, აქედან გამომდინარე თუ იგი, ანუ ახალი გუბერნატორი იგივეს არ გააკეთებს და იგივე სტრატეგიით არ იმუშავებს და წმინებული ვარნდობასაც მოიპოვებს და ძალიან ბევრ წარმატებასაც მიაღწევს, მთავარია გვესმოდეს ხალხის და არა თანამდებობის. მთავარია მივიტანოთ გულთან თვითეული მათგანის გასაჭირი, ჩავდგეთ იმ გასაჭირში მათთან ერთად და გავითავისოთ მათ იმ წუთში, რაც კივა და დანარჩენ თავად მოგვარდება ყველაფერს. კი ბატონო, ჩვენ ახლა შეგვიძლია ნახოთ ჩვენი ჟურნალისტის თამარ თოთაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, თუ როგორ იმის შესახებ, თუ როგორ აფასებენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები რეგიონში განხორციელებულ საკადრო ცვლილებებს. ის რომ უცხო ადამიანისთვის ადვილია რეგიონში წამყვან პოზიციაზე მუშაობა, რაღაცა მაგ თეორიის ამჯერა. მაგრამ აქ არის ცოტათი მარტივად გასათვლელი ყველაფერი. იდეაში ეს სტრუქტურები, რომელიც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, ყველა არის ცენტრალიზირებული. ეს არის ის სტრუქტურები, რომელიც პირდაპირ ცენტრს ექვემდებარებიან და აქედან გამომდინარე კადრების შერჩევა შესაბამისად ხდება იმ პრინციპით, თუ ვინ ვის ენდობა, ვინ ვისი ჯერა რო საქმეს გააკეთებს რეგიონში, აქედან გამომდინარე ხდება ისე, რომ ეს ადამიანები ინიშნებიან იმ კუთხით, ვისდამიც მეტი ნდობა აქვთ, ესე ვთქვათ, და ვისაც იცნობენ
იმ ცენტრალურ სტრუქტურებში. სამცხეთში ახალ საზოგადოებას პოლიტიკის ქონდა პროტესტი მოწმობილი შევარნაძის დროიდან. რატომ ინიშნებიან გუბერნატორები არა ადგილობრივები? მოსახლეობას არ აქვს თავისი ნების გამოხატვის უფლება, მაგრამ ამავე დროს თბილისი რატომ გაწყვეტავს, რომ იმერეთიდან, თბილისიდან, რავი, კახეთიდან თუ სხვადასხვა რეგიონებიდან გადმოყვანილი, მათი სულის მიხედვით გადმოყვანილი ადამიანები უნდა მართავდნენ მხარეს, რომელსაც ფაქტიურად ძალიან ბევრი მათგანი არ ცნობს. ჩვენ ამის პრეცედენტები ქონდა არაერთხელ. თუ რეგიონის ხელმძღვანელი და უშოთ გუბერნატორი არის გამოგზანილი ცენტრიდან და არ წარმოადგენს რეგიონს, რეგიონის მაცხოვრებელი არა, მისი მოადგილე, გამგებლები ან რაღაც კიდევ მილიციის თუ პოლიციის უფროსი ჯობია იყოს ადგილობრივი, იმიტომ რომ შეხამება ხდებოდეს აი ამ ორი პრინციპის ჩემეზეთ, ასეთი მიდგომა უფრო გაამართლებს და მიზანშეწონილი იქნება. და როდესაც მხოლოდ და მხოლოდ რეგიონიდან მოდიან კადრები და ადგილობრივები არსად არ არიან წარმოდგენილი, ეს ძალიან ცუდია, ნეგატიურად აისახება მოსახლეობის განწყობაზეც, ნდობაზეც და საერთოდ ხელს შეუშლის ურთიერთ გაგებისა და ნდობის დამყარებას ამ ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის. ანი უჩასაუბრებს იმაზე, რომ თანაბარი დოზით უნდა კომპლექტდებოდეს კადრები. ამ დრომდე არც გუბერნატორს და არც ოლქის პროკურორს მოადგილეები არ ჰყავს. მაგრამ ბატონმა თეიმურას კალანდაძე, რომელიც სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსი გახლავთ, ერთ-ერთი მოადგილე ჩაანაცვლა თბილისიდან ჩამოსული კადრი და საინტერესოა გუბერნატორი და ოლქის პროკურორი ვის დანიშნავენ თავიანთ მოადგილეებად. ასევე საუბარი იყო იმაზე სიუჟეტში, რომ ხშირ შემთხვევაში ადგილობრივ კადრებს რიგ თანამდებობებზე მუშაობა იმის გამო უჭირთ, რომ თავიანთ რაიონში არიან, თავიანთ რეგიონში არიან. ხომ არ ფიქრობთ, რომ სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისა, რომ ოლქის პროკურორადაც და სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსადაც დაინიშნენ თბილისიდან ჩამოსული კადრები? ერთ-ერთი მიზეზი ხომ არ შეიძლებოდა ესეც ყოფილიყო, ბატონო ვაჟა? მე ნამდვილად არ ფიქრობ, მე მუშაობდი. დიახ, თქვენ წლების განმავლობაში მუშაობდით პროკურატურაში. დიახ, პროკურატურაში და არანაირად არ გამჭირვებია, რომ თუ დანაშაული იყო სახეზე, აი ადგილობრივი პირიქით, თვითონ კანონი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ამა თუ იმ პიროვნების მიმართ თუ იმსახურებსის შეამსუბუქებელი გარემოებები გაავრცელო და აი ის, რომ ეს შენი მეზობელია, ნაცნობია არანაირად ხელსაშუშლის მუშაობის ეფექტურობაზე და ფიქრობ, რომ პირიქით უფრო დადებითად აისახება იცი, რომ ეს ადამიანი შემთხვევით მოხდა, თქვა დანაშაულში, შემთხვევით ჩადინა დანაშაული გაურთხილებლობით, თუ ეს განზრახ ადგია წლების მანძილზე დანაშაულებრივი გზით ცხოვრობს. პირიქით ეს გარკვეულწილად გავოადვილებს ნებისმიერ თანამშრომელს, როცა ის იცნობს მოსახლეობას და ფიქრობ, რომ ეს არ არის გასასამართლებელი საბუთი, რომ აი ცენტრალური ხელისუფლებიდან იყოს დანიშნული პირი, რომელიც იქნება ყველასთან შეუვალი, მიუკერძოებელი და მიუკერძოებელი დღესეთ აღარ არის დღეს კორუფცია და ესეთი ვთქვათ კანონდარღვევები, როგორც ადრე წლებში იყო და კანონი არეგულირებს ყველაფერს. აქ ადგილობრივი კადრი ემორჩილება კანონს და მეტი არაფერს. დიახ, თეიმურას კალანდაძის სამხარეო მთავარი სამართლოს უფროსის თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ მან სამსახურში არაერთი თანამშრომელი დააქვეითა და მათ ადგილზე თბილისიდან დანიშნული საკმაოდ ახალგაზრდა კადრები დანიშნა. სამწუხაროდ სამხრეთის კარიბჭეს ამ ასეთი პიროვნებების ზუსტი რაოდენობა არ აქვს, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ ფაქტის შესახებ ზუსტი ინფორმაცია ამ დრომდე არ მოგვაწოდა. თქვენ როგორ ხსნით იმ ფაქტს, რომ როდესაც მოდის დანიშნული კადრი თბილისიდან, ის ასევე მას ასევე რიგ თანამდებობებზე მოყავს თბილისიდან კადრები და ანუ ადგილობრივ კადრებს, როგორ არ ვთქვათ, არ მომდა ეს სიტყვა გამოვიყენა, მაგრამ აჩორჩებს რაღაცნაირად. ანუ რატომ არ დანიშნა ადგილობრივი? დიახ, ანუ ადგილობრივი კადრები დააქვეითა და მათ ადგილზე დანიშნა ადამიანები თბილისიდან და ის, რომ ხელმძღვანელ თანამდებობებზე ინიშნებიან თბილისიდან ჩამოსული კადრები, ავხსენით იმით, რომ ვთქვათ ნდობა და ასე შემდეგ. ამას როგორ ხსნით? ერთი მარტივი კითხვა მინდა დავსვა. როცა ადგილობრივი კადრები იყო და როცა ადგილობრივი კადრით იყო დაკომპლექტებული ყველა სტრუქტურა, რა კეთდებოდა მაშინ? არაფერი, ხო? მე რასაც დღეს შედეგს ხედავ, წლების მანძილზე დაგროვებული პრობლემების შედეგს,
კეთდებოდა ერთეულებისთვის, ათეულებისთვის, ასეულებისთვის და ათასეულებისთვის პროცენტულობა იყო 0. ანუ თუ ყავდა ბიძაშვილი, მამიდაშვილი, დეიდაშვილი, შეიძლება ეხა კაც თუ მოკლავდი, პასუხს გაგებინებდნენ, მაგრამ არა ინფორმით, რა ფორმითაც აგებინებდნენ ჩვეულებრივს, რომელსაც არ ყავდა არც ნათესავი, არც ნაცნობი და ასე შემდეგ. მე კიდე ერთხელ ამით ხაზე იმას მინდა გაუსვა, რომ რამდენადაც ადგილობრივებისთვის მტკივნეული არ უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ დღეს ვიღაცა სამუშაო ჭირდება, დღეს ვიღაცას შეიძლება უფრო მეტი ცოდნა აქვს, ეს ყველაფერი გამოვიწვიეთ ჩვენ თვითონ. რატო? რითი გამოვიწვიეთ ქალბატონო? გამოვიწვიეთ თუნდაც იმით, რაც ხდებოდა წინა წლებში, რაც ხდებოდა თუნდაც ერთი წლის უკან. მე ხომ არ ვამბობ, რომ 9 წლის განმავლობაში, 10 წლის განმავლობაში რაც ხდებოდა, რა ფაქტებსაც უყურებდა ხმის უფლება. აი მაგალითად შეგიძლიათ რომ დაასახელოთ ერთი ისეთი ფაქტი, რამაც შეიძლება რომ ცენტრალურ, ანუ რაღაცა დობის მომენტი დაკარგოს. დობის მომენტი დაკარგოს, თუნდაც ავიღოთ აწყურის ფაქტი. აწყურის ფაქტი. აქ რაზეც ბატონი ვაჟა ნამდვილად გულწრფელად ვამბობ შეწუხდა, ჩადგა ჩვენთან ერთად იმ ბრძოლის რეჟიმში. ის რომ 4 წლის განმავლობაში მოსახლეობა უპატრონოდ ღიაცის ქვეშ ეყარა. ბოლოს ისე მოხდა, რომ ბუნებრივი სტიქით დაზარალებულები, რომლებიც დღემდე აქტიურია, დიახ, ჩვენთან მე ამაზე კი 4 წლის განმავლობაში იწერებოდა უამრავი წერილი, თხოვნა, განცხადება, არ ვიცი ძალიან ბევრი რამ და ეს ხალხი იყო საერთოდ ღვთისგან დავიწყებულებს და ამის გავსენ და ბოლოს როგორღაც მივახციეთ იმას, რომ ტენდერი გამოცხადდა და რაღაცაზე შეთანხმდნენ და ხალხმა თავი ჩათვალა 21 საუკუნის ადამიანებმა და ბატონოა ვაჟამ ძალიან ბევრი რამე გააკეთა ნამდვილად, მადლობა სუხტი თქვენი ინტერესაშუალებით. რატომ არ შეიძლებოდა იგივე გაეკეთებინა თუნდაც სხვას? ვისთანაც ის ხალხი განცხადებებით მიდიოდა. რატომ თუნდაც ერთი პური მიეწოდებინა მათთვის ვინმეს? თუნდაც ერთი სიტყვა ეთქვა სანუგეშო. ამის გაკეთება ხომ ძნელი არ არის? მე ამიტომ ვუსვამ ხას, რომ ჩვენ საქმე უნდა გვაინტერესებდეს და არა დაკავებული თანამდებობა. საქმე მან შენ მან წარმოგაჩინონ შენ. პირადად თქვენ როგორი მოლოდინი გაქვთ, ფიქრობთ რომ ეხლა თბილისიდან ჩამოსული კადრები უფრო უკეთ გაართმევენ თავს მათზე დაკისრებულ მოვალეობებს? ეს არის ეხლა ბრჭყალებს ჩავსვა მკითხაობის დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ თქვენი მოლოდინი როგორია? ჩემი მოლოდინი არის ის, რომ ხელისუფლებას აქვს სწორი სტრატეგია და სწორი სტრატეგია ყოველთვის აღწევს დასახულ მიზანს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სადღაც დაახლოებით ერთი სამი თვის შემდეგ ასე უკვე აღარ დავსვამთ კითხვის ნიშანს და შეიძლება ვთქვათ, რომ ბევრი რამ შეიცვალა, ბევრი რამ სიკეთისკენ წავიდა, ბევრი ადამიანის პრეტენზია დაკმაყოფილდა, ბევრს თანაგრძნობა გაუწიეს, ბევრს ჩაეხუტნენ, ბევრი დასაჯეს, მაგრამ ვისურვებდი, რომ ყველაფერი ყოფილიყოს სწორი, სწორად მიმართული და ხალხისთვის გაკეთდეს ბოლოს და ბოლოს რაღაც. ხალხი იყოს ბედნიერი, გაღიმებული სახეები მენახოს ახალციხეშიც, მესხე ჯავახეთში და სრულიად საქართველოში. ბატონო, თქვენ თან როგორც იურისტთან მაქვს შეკითხვა სამხარეოს, რადგან სამხარეო მთავარ სამართველოზე ვსაუბრობთ, სამხარეოს უფროს თეიმურაზ კალანდაძეს მიღებული აქვს საყვედური, სასტიკის საყვედური უღირსის აქციელისთვის პატიმრის მეუღლესთან ურთიერთობის გამო. მაინტერესებს მსგავსი ტიპის საყვედურის მიღების შემდეგ თანამდებობაზე დანიშნა იურიდიულად რამდენად გამართლებული, ისეთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე, როგორიც ამჟამად თეიმურაზ კალანდაძეს უკავია. ნუ ეხლა ორგანოებში, ვისაც არ უმუშავია, ძალიან რთულია გაიგოს და ჩაწვეს ამ ყველა საკითხს და საყვედური როცა გამოცხადდება, ამას გარკვეული მოქმედების ვადა აქვს. ეხლა მე არ ამგონია, რომ იქ მოქმედი საყვედურის მქონე პირი დანიშნეს მთავარი სამართლოს უფროსას. ჩემის აზრით გასული იქნება იქ მოქმედების ვადა, აღარ მახსოვს 6-თვიანი ვადა საყვედურის გამოცხადებიდან, ავტომატურ რეჟიმში ეხსნება პიროვნებას და ვადამდე შეიძლება საყვედური მოეხსნას. მაგრამ აქვე მინდა უპასუხო ქალბატონ კეთევანს იმის თაობაზე, რომ აი წინა წლებში არაფერი არ გაკეთებულა, ეხლა შეუდარებელია, ეხლა 2000-იანდა წლებში და 1990-იან წლების პოლიცია და დღევანდელი პოლიცია ფაქტიურად კრიმინალთან ძალიან გამკლავებულია და დღეს თუ რაიმე წარმატებაზე შეიძლება ითქვას საუბარი, მე ბატონ პრემიერ-მინისტრს უთხარი, როცა იყო პარლამენტში მოსული, რომ
Турай мешает либо идти к полиции, арматебил мушаобазе, гушин да дрез да ирцлиц на мухадара пери, амаз гатсили да дречаве кара сапузели да, и сари шедеги им диди реформи са ромелиц га хорцели да, орията са отхицели дан, тренде. Эс процесси албат киди гзелте. Ходанар чен ехла кадребис, тена дуба, натлар, ар сицхулия да чем гану херхулия, руткват е ру сакартелус мухкалахес, уплебара, руткват самска джавахес, да халцихеш и мушаос. Эс чоулебри молина маграм. Ай роцах дебаро, ахалцихели адамияни, акеден цармошовит. Арсад, арс централ хелцуплебаши, арсад гилобри хелцуплебаши, арсад армушовос, райме сапасухус гиблотандуба, туна церти, ай са история. И рамохта, ас губернатори, чоулебри, сакатурус мокалахеда, и мушаевда, киде умеоре царматебас усуревда, гамехар дебаро, ан царматебас миакцриевда, и тавар самартилус упрсона прокурор магра. Ай чё не би, ай митхарит, ай вид мушовос. Мы амасти на сонхе чиви хави, самушово визитит, парламент истерев тенертадда, и кубралот гауцебули дарчиро, чё не регион дис цармумад генлеби рогортко ехла. Мокала кеби, сонхе ц мокала кеби ариян маграм. Ак дабадебули леби, газрди леби, скола дам таврабули, ромец гаантли леба акми игес. Сонхе тис парламент чи, шуди адамияни арис парламент истеври. Мушовен саминистро ебши, სხვადასხვა მაღალ თანამდებობებზე მინისტრიც ყოფილა და ახლა როგორ ესე თელ სრულიად საქართველოში შეიძლება რომ ერთი ადამიანი არ მოიძებნა ახალციხელი რომ სადღაც აი თუნდაც ზუგდიდში, ლაგოდეხში, კახეთის ნებისმიერ ქალაქში, თბილისში უბრალო განყოფილების, ქვეყნყოფილების უფროს თანამდებობაზე იმუშავა. ეს არ არის ახლა მართლა თანამდებობის, მანეჯმენტის, შეპყრობის რაღაცა ის, მაგრამ ეს არ უბრალოდ პატივისცემა, გვერდში დგომა, ეს მესხრი ხალხი ყოველთვის ძარჩაგრული იყო, ყოველთვის ოდითგან მიტოვებული იყო ისტორიულად, ჯერ კიდე მეთორმეტე საუკუნის შემდეგ აქ იყო ცალკე ხან თურქების ბატონობა და ასე და მეტყურადღებას იპყრობს, რა ჩვენი მოქალაქეები ცოტა წარმოჩენილი იყვნენ, რაღაცა ჩაობაროდ გარკვეული სფერო და უთხრათ რომ თავი გამოიჩინონ და ქვეყნის მშენებლობაში თავიანთი სიტყვა თქვან. ეს არის საწყენი თორე ეხლა კონკრეტული პირობის მიმართ პირიქით კაცო. კი ბატონო. როგორც ყველა ქართველი ჩვენ სტუმარს მასმიძლები ვარ და აუმასმიძლებით მივიღებთ, მხარს დაუჭერთ, არანაირად არ შევეცდებით რომ რაღაცა მათი დისკრედიტაცია მოხდეს და რაღაც წარუმატებლობას მიაღწიონ, პირიქით მიაღწიონ წარუმატებლობას. ქალბატონ, თქვენ საუბრობთ ნდობაზე, თავიდანვე აქცენტი რატომღაც ამ მიმართულებით დაისვა. ის ფაქტი, რომ უღირსის აქციელისთვის აქვს მიღებული სასტიკი საყვედური გენერალური ინსპექციიდან ჩვენი სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროს თეიმურას კალანდაძეს. საზოგადოების ნდობას როგორ ფიქრობთ, ხომ არ ცვლის? გამომდინარე ქედან, რომ მე მაინც ვთვლი, რომ ეს პირადი ცხოვრების ერთ-ერთი მონაკვეთია. Да мен ქალბატონს მინდა ერთი კითხვა დაუსვა, ალბათ ჩვენ პირადადაც შეხვდებით ერთმანეთს, როგორც არის სამთავრობო, იმიტომ რომ მანაც დიღია განცხადება გააკეთა. როგორც ჩემთვის ცნობილია, სამხრივი არ ყოფილა ეს ურთიერთობა. დიახ, არ იყო ეს სამხრივი. ანუ ამ ქალბატონს ჰქონდა გარკვეული ამბიცია, რომელიც ბატონმა თეიმურაზმა ვერ დააკმაყოფილა და გამოიწვია შემდეგი ეს ქალური ლოგიკა, იქ სხვა სხვა ეთიკურ ნორმებთან ერთია პირადი ცხოვრება და ის პროგრამა ეს იყო. მაგრამ ეს სასახურეობრივად მე მგონი ეს დაუშვებელია, ხო ბატონო? დაუშვებელია, მაგრამ ეხლა თუ მოდით რა ბატონი თეიმურ კალანდაძე არც პირველია და არც უკანასკნელი, შეიძლება უარესი ფაქტებიც მომხდარა, მაგრამ დღემდე კითხვის ნიშნები ამ საკითხებზე დასმული. გამომდინარე იქედან, რომ ბატონმა ვაჟამ სწორად გაგვცა პასუხი, რომ არსებობს ხანდაზმული თემები, საქმეები და ასე შემდეგ, აქედან გამომდინარე არ უნდა ყოფილიყო ეს თუნდაც ესე საჯაროდ გამოტანის მიზეზი იმის, რომ ბატონ თემურას ვიღაც ქალბატონთან პატიმრის მეუღლესთან ჰქონდა რაღაც ინტიმური თუ რომანი, არ ვიცი რა ურთიერთობა ჰქონდა, ღმერთმა კარგად ამყოფოს ერთიც და მეორეც ეს ჩვენი გასარჩევი ნამდვილად არა. არ უნდა მოქმედებდეს მის კარიერაზე, იმიტომ რომ ყველა ცხოვრებაში ზოგის მალულად, ზოგის ღიად, მაგრამ მე ამითიცით რამის მინდა ხაზე გავსვა. ეს არის კიდევ ერთი პიროვნული ჩაძირვის აგორებული ტალღა, ანუ კიდე მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს იმ პიროვნებამ გააკეთა, ვისაც კალანდაძის მოსვლა ამ თანამდებობაზე არ ესე ამოვნა და რაღაც
როგორც იციან მახეების დაგება ანალოგიური ხდება. ჩვენ დავუღupავს ესეთი ქმედებები. მეტი არაფერი. აი კიდევ არ ეს ცვლილებებს გამოვიწვევთ ასეთი ქმედებები. და საზოგადოებას აქვს იმის უფლება რომ იცოდეს ამის შესახებ. ნამდვილად, მაგრამ ეხლა საჯარო მოხელია და განსაკუთრებული განსაკუთრებული. კი ბატონო, განსაკუთრებული. Ну, ეხლა თუ მაგას მივხედავთ, მაშინ ბატონ რეზოს სიმხელა წერილი დაუწერა ლაშა ამირეჯიბმა, რომ ვითომ და რეზო მულაძე ხეთყეს ჩეხავდა აქ, ყირაზე გადადიოდა, რაღაც საძაგლობებს ჩადიოდა. დიახ, არა, იქაც არგუმენტირებულია ეს ყველაფერი, თქვენ წარმოიდგინეთ, იმ დონეზეა ყველაფერი დალაგებული, მაგრამ ფაქტიურად ეს არის უფრო მეტი ბრალდება, ვიდრე ის, რომ ვიღაცასთან მქონდა მე პირადი ურთიერთობა. ხანო კანონი აქ უფრო მეტადაა დარღვეული. თუ მე მკითხავ და ბატონ ვაჟოს დაუსვით ეს კითხვა, დიახ, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან რომ ადამიანს პოლიტიკურ ბრალდებებს უყენებს სახელმწიფო დანაშაულს, უყენებ პირდაპირ საზოგადოდ საჯაროდ, ეს უფრო მეტი დანაშაულია ვიდრე ის, რომ მე დღეს ვიღაცასთან რომანი მქონდა და გარკვეული მიზეზების გამო აღარ მსურს ამ თემაზე საუბარი. წასულია, დამთავრებულია, მაშინ დისკრედიტაცია გავაკეთოთ ესეთი ხალხის საზოგადოებიდან საერთოდ და ნუ დაждებიან ერთ თანამდებობებს. დიდი მადლობა ბატონო ჟადინა, თქვენ ოლქის პროკურორი ბრძანდებოდით რამდენი წელი შემახსენეთ? 4 წელი. თქვენ დროს როგორ იყო აი ადგილობრივი და ასე ვთქვათ არა ადგილობრივი კადრების ამბავი? ამჟამად რაიონულ პროკურატურაში 6 პროკურორიდან 5 ადგილობრივია, თუმცა რაიონულ პროკურატურას ყავს თბილისიდან ესე ვთქვათ მოწვეული ხელმძღვანელი, თბილისელია ის, როგორც გითხრის, ან ადგილობრივი არ არის და საალქო პროკურატურაში 2 ადგილობრივია და 2 არა ადგილობრივი. თქვენ დროს როგორ იყო? როცა თქვენ იყავით პროკურორი? უფრო მეტი მუშაობდა, მაგრამ განსხვავებით სხვა უწყებებიდან პროკურატურა მთლიანად შეინარჩუნა კადრები, ვინც მუშაობდა. ფაქტიურად ჩემს მეტი თანამდებობა არავის არ დაუტოვებია, გადაინაცვლა ზოგმა თბილისში და სხვადასხვა რაიონებში მუშაობენ პროკურატურაში, მაგრამ ეს არ არის მთავარი ის არის, რომ თვითონ დობა თითქოს რაღაც კიდე მეორეთ იგივე საგეც უბრუნდებით ცენტრალური ხელისუფლებიდან. აი ჩვენი მოქალაქე, ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი რაიონის მაცხოვრებლების მიმართ რაღაც ნდობის დეფიციტს განიცდიან, ალბათ როგორც ჩანს არენდობიან და მოწინავე პოზიციაზე ხელმძღვანელ თანამდებობებზე ერდებიან მაგდანიშნას. ეს არის თორე ეხლა ნამდვილად პროკურატურიდან არავინ არ წასულა. დიახ, თქვენ დროს უმრავლესობა იყო ადგილობრივი კადრი, ხო? დიახ, დიახ. კი ბატონო. და აი ბოლო კითხვა თუ შეიძლება ძალიან მოკლედ როგვითხრათ ამ შესახებაც, რადგან საკადრო ცვლილებებზე ვსაუბრობთ. ამჟამად ჩვენთან ადგილობრივ თვითმმართველობაში გამოცხადებულია კონკურსი საჯარო მოხელების შესარჩევად. კონკურსი სასურველი იყო, როგორც ამას აცხადებენ ხელისუფლებაშიც და საზოგადოებაც, ჩატარებულიყო, ანუ საჯარო მოხელები შერჩეულიყვნენ ტესტირების მიხედვით, თუმცა ეს ასე არ მოხდა. როგორ ფიქრობთ, ორივეს თან მექნება ეს შეკითხვა? ხომ არ ბადებს ქალბატონო ქეთევან ეს ერთგვარ ეჭვს, რომ აქ მოხელები იქნებიან და ნიშნული ნაცნობების მეგობრობის საქმის ჩაწყობის მიხედვით და არა ვთქვათ იმის მიხედვით, ვინ არის უფრო მეტად კვალიფიციური და ვინ არა. საშუალო იქნებოდა კვალიფიკაციის მიხედვით შერჩეულიყო კადრები. ანუ ტესტირებას ტესტირებას გეთანხმებით ნამდვილად, იმიტომ რომ მე მგონი დადგა საქართველოსი დრო, როცა უნდა დაინიშნონ ცოდნე კადრები და არა კადრი, რომელიც თუნდაც რაღაც მონაკვეთი საკრებას დესკტოპზე უნდა დაახლოებით საათნახევარი. დიახ. თუნდაც რაღაც მინიმალური ინფორმაციის მოპოვებას ინტერნეტ გვერდების საშუალებით უნდა ერთი დღე. ანუ ხარისხი მუშაობის უნდა გაუმჯობესდეს, მაგრამ რაც შეეხება დასმულ კითხვას, ეს ვერ მოხდება, ეს არის ზუსტად უნდობლობა. ჩვენ თვითონ ვეკითხებით უკვე, ესე უნდა მომხდარიყო თუ ის მოხდება? ანუ ჩვენ თვითონ უცხადებთ უკვე ამ ყველაფერს უნდობლობას, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ატმოსფერო აქ შეიქმნა არც ისე დიდი ხნის უკან, იმიტომ რომ წრედი, ეგრეთ წოდებული წრედის შეკრა დაიწყო რეგიონში, სადაც ინიშნებოდნენ ბიძაშვილები, მამიდაშვილები, დეიდაშვილები, პაპიდიშვილები და ასე შემდეგ. აი მე მოხარული ვიქნებოდი თუნდაც იმ საკადრო ცვლილებების გასაუბრების სახით, იქნება თუ ტესტირების სახით და იქ მჯდარიყვნენ იმ კომისიაში საერთოდ უცხო პირები, იმიტომ რომ უფრო რეალურ ბაზას შევქმნიდით.
იმიტომ რომ იქ მოსყიდვა იქნებოდა ნულის ტოლი. თქვენ საკონკურსო კომისიის წარმომადგენლებს იცნობთ, იცით ვინ? არ ვიცი, მაგრამ მე როგორც ვიცი, არიან ადგილობრივები. დიახ. თქვენ ბატონო ვაჟა, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? უკეთესი ხომ არ იქნებოდა, ანუ ნაკლები გამოირიცხებოდა ბრალდებების ალბათობა ამ კონკურსის ჩატარების შემდეგ? ყოველთვის ვიყავი მომხრე კონკურსის, ყოველთვის. ჯერ კიდე რამოდენიმე წლის წინ და ეს ჩემი იდეაც იყო თუ დაემხო, არ ვიცი, რომ ადამიანებს როცა ხედავდი იყო კვალიფიციური და გაცილებით კომპეტენტური თავის პროფესიის მიხედვით, რჩებოდა სამუშაოს მიღმა და ნამდვილად სამწუხარო იყო, რომ თქვა ესა თუ ის კადრი ვერ ნიშნებოდა იქ, სადაც უნდა დანიშნულიყო. ეს კარგია კონკურსი, მაგრამ ეხლა კონკურსი მეორე საკითხი, როგორ ტარდება, ვინ ჩაატარეს ამ კონკურსს, რა დოზით, რა ფორმით, ვინ მიიღებს ამ გამოცდას და კონკრეტული ცალკეული პირების შეხედულებით არ გადაწყდება ამა თუ იმ პირის თანამდებობას დატოვების ან არ დატოვების საკითხი. მე ვისურვებდი, რომ იგივე კომისიაში ყოფილიყო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, თუნდაც ოპოზიციის წარმომადგენლები, ერთი ორი ადამიანი მაინც, რომ ხალხს მეტინდობა გასჩენოდა ამ კომისიის მიმართ. თორე ეხლა 3 და 5 ადამიანი გამგეობის თანამშრომელი დაჯდება იქ დასხდება და იტყვის ამათონ პიროვნების დადებით და უარყოფით თვისებებზე, ეს ნდობას კარგავს გარკვეულ წილად და უფრო ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს. ანუ უნივერსიტეტის ორი თანამშრომელია, ასევე ბიზნეს სექტორიდან ყავთ ორი თანამშრომელი და თუ არ ვთქვი დანარჩენია საკრებულოს წარმომადგენლები, ორი საკრებულოსთან არის, ანუ ბატონი ოლეგი და კიდევ ერთი სპეციალისტი ყავთ, თუ სწორად მახსოვს და ბატონი ბესუა გამგებელი. არის კომისიის შემადგენლობას ნამდვილად არის, მაგრამ სასურველი იქნებოდა ტესტირების მიხედვით. ეხლა ადამიანს, ადამიანის მიმართ შეიძლება ერთ ადამიანს გარკვეული დადებითი ემოციები ჰქონდეს ამ კონკურსანტის მიმართ, მაგრამ ეს სულაც არ იყოს ესე და ანუ ეს მაპატეთ ბატონო ვაჟ და პოდიუმზე გავლას უფრო გავს ვიდრე რაღაც. კი, ნამდვილად ფიქრობ, რომ დაიჩაგრებიან და საკადრო საკითხი არ ამგონია თლათ დადებითად გადაწდეს მუნიციპალიტეტში ახალციხის. დიდი მადლობა სამწუხარო ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ შევეცადეთ შეგვეფასებინა რეგიონში განხორციელებული საკადრო ცვლილებები. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი ვაჟა ჩიტაშვილი და არასამთავრობო ორგანიზაცია ერთსულოვნება სამართლიანობისკენ ხელმძღვანელი ქეთევან ხმალაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი, რომელიც სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ყოველ პარასკევს საღამოს 20 საათზე გადის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით.